ერთი სურვილი რომ კონდეს რას ვინატრებ დიცია ეხლა მეტერება ვინც ონკოლოგიურად არის ავად აი სუ ყველანი უცფათ ფეხზე დააკენა ერთო როგორ მინდა რომ ყველა ბედნიერი იყოს აი ყველა მიფიქროს რომ ხვალ უკეთესი დღე იქნება და უთლილებლად იქნება თუ ესე ვიფიქრო. უთლილებლად, აი ცით რა, როცა ამას ვიფიქრობ, იქნება, იქნება, აუთლილებლად იქნება. ყველაზე ბედნიერი ახალი წელი რო გაიხსენოთ. ბავშვობაში ბრუნდები და ის წლები, თორე მერე და მერე არა. რა გინდათ ყველაზე მეტად რო ახალ წელს 2023 წელს მოხდეს? ერთიანობა მინდა რა. აი ეს მინდა და ბედნიერები იყვნენ, ასე დაღურე მე ჩემი თავის ჩათვლით, ასე დაღურემილები არ ვიყოთ რა. სხვა ადამიანი რო თქვენთვის არჩევდეს ახალ წელს აჩუქარს. რა არჩევას მისცემდით? სხვა რო არჩევდეს? არ არ, ესეთი ადამიანი არ მეგულება დღეს, რომ სხვა ჩემთვის რამეს არჩევდეს. არ. რა იყო ისეთი რის გამო ღირდა ეს წელი 2022 წელი? თავარი რა გითხრა მე? შვილი ავაწყობდა, გამოკეთდა და კარგად არის. მადლობელი ვარ, მერცეს ხო კარგად არის. რა მოხდა 2022 წელს ისეთი, რადაც ღირდა ეს წელი? აუ, არაფერია. აი ეს გავიცანე. თავარი ეგარი, რა არაფერი ხოდა. ყველაზე დასამახსოვრებელი საახალწლო საჩუქარი რა მიგიღიათ? ჩემი შვილი არის შვედეთში და არ ვიცოდი რომ უნდა ჩამოსულიყო და ზუსტად ახალწლის დღეს დამადგა თავზე დღემდე გაუგნებული ვარ. ყველაზე ბედნიერი ახალწელი რომელი გახსენდება? 2022 წელი. და რა მოხდა? ჩემს საყვარელ ადამიანს შევხვდი. ეს საჩუქარი ყველაზე დასამახსოვრებელი რა მიგიღიათ ახალ წელს? მალინის კონფეტები და თხილამურები. ვისთვის არჩევთ ყვავილებს? დაბადების დღე აქვს? აუ რა მაგარია. ახალ წელს თავარი სურვილი რა გაქვთ რო გითხოთ? აი ეს შვიდობა რომ სოფლიოში და უკრაინაში რაც ყველაზე მთავარია იყოს შვიდობა და სიკეთემ გაიმართოს დედამიწაზე. ყველაზე ბედნიერი ახალი წელი რომელი გახსენდება? ალბათ წინა, პატარა შეგვეძინა და კი, ყველაზე განსხვავებული და მაგარი ახალი წელი წინა იყო 2022. თავარი რა გინდათ რომ ახალ წელს მოხდეს? რა გაქვთ თავარი სურვილი? ჯობა და რაც უფრო მასში ჩავარდები პესიმისტურად აღარ განწყობილი, თითქოს ისევე გლახათ მიდის ცხოვრება როგორც ფიქრობ მე. კარგზე რომ ვიფიქრებ, კარგად მიდის უფრო. და მე რა თქვი, ბერში გამოსაყარი. რას ძანებ? რატომაც არა? აი ვისთან ერთად შეხვდებოდით ახლა სიხარულით ახალ წელს? მე ბიჭი არის ემიგრაციაში, საფრანგეთში, აი იქ თამაშობს, 10 წელიწადი არის, რაგბისტი არის. ხო და აი ახლა ველოდებოდი რომ უნდა ჩამოსულიყო და ვერ ჩამოვიდა ახალ წელზე. და ნაწყენი ჩები რა, რომ ერთად ვერ შეხვდები. მიყვართ ახალი წელი? როგორ არ მიყვარს აბა? კი მიყვარს. აი რა არის მთავარი რის გამო გიყვართ და გაქვთ ეს სადღესასწაულო განწყობა? ისა მთავარი რომ დევისვენებს ედა. სულ მუშაობ 24 და მაშინ დევისვენებ. ყველაზე დასამახსოვრებელი საჩუქარი რომელიც ახალ წელს მიგიღიათ რა იყო? არავის არ დაუსაჩუქრები ვარ დედა, მინდა მას საჩუქრებს მე ახლა ვისაც უნდება. არაფერი. აი უცხო ადამიანი რო არჩევდეს საჩუქარს, რა არჩევას მისცემდით თქვენთვის? აჰ, ჩემთვის დედა რა უნდა მიცე მე? მე არა ვიცი, არაფერს. ყველაზე დიდი საჩუქარი იქნება სიყვარული. რას უსურვებდით იმ ადამიანებს ახალ წელს, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებენ?
ვუსურვები რომ არასოდეს მომავლის რწმენა და იმედი არ დაკარგონ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მთავარი, ეს არის რაც გვაძლიერებს, უკეთესის მოლოდინი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არის. და აი დიდობაშიც ჩვენ თოვლის ბაბუა ვიპოვოთ, ასე ვთქვათ, ჩვენს იმედებში. ძალიან დიდი მადლობა, ბედნიერ წელს გესურვებ. თავარი სურვილი რაც გაქვთ, რა გაგიხარდებოდათ ყველაზე მეტად? რა გამეხარდებოდა? ჩემი შვილის კარგად ყოფნა, ჯამრთელობა და ჩამოსულა. აქ არ არის. და ელოდებით. ელოდებით. ჩემი შვილი, ჩემი სიცოცხლეა, საერთოდ არაფერი სხვა არ მაინტერესებს. 2022 წელს რა მოხდა ისეთი, რის გამო შეგიძლია თქვათ, რომ ღირდა ეს წელი? რაიმე ერთი მოვლენა რო გაიხსენოთ? რა ვიცი, აბა, ყველაფრის, ყოველი დღისთვის, ყოველი დღისთვის ღირდა, ყოველი დღე არის ბედნიერება. გამარჯობა. ყველაზე ბედნიერი ახალი წელი როდის ქონიათ? როდის 65 წელში გავთხოვდი. და ეს წელი იყო ყველაზე ბედნიერი? ისა. მერე კიდე როდის? მერე მეორედ გავთხოვდი, ისიც, რა ვიცი, ხო? თავი საჩუქარი რა მიგიღიათ, რამაც გაგახარა, თუნდაც ბავშვობაში შობლების განანახა. პირველი მეუღლისგან 10 კალიცო მიყიდა ვაჯაღლო ერთად. ყველაზე დასამახსოვრებელი საჩუქარი რა მიგიღია თუნდაც ბავშვობაში? ტელევიზორი. 50-იანი ვარ. არის ყო ტელევიზორები. და ბავშვები რო ვიყავი 6-ში, 7-ისა, ისე გავიგეთ რომ არის რაღაცა, ესეთი კაროკა და იქ ჩანს ყველაფერი. გაიგეთა რომ იყავი და ერთმა მეზობელმა იყიდა ტელევიზორი. თელი ეს უბანი იყო იქ. ერთი 20 კაცი იდგა და აბა შეწუხდა ისე. მე მამაჩემს უთხარი, რა მამაჩემ ტაქსიოფერი იყო, ფული ქონდა ყველაფერი და ერთი ტელევიზორი მიყიდეთ მეთქი რა. მეორე დღეს მომიტანა ტელევიზორი და ეს იყო ჩემთვის რაღაცა დიდი საჩუქარი, იმიტომ რომ უკვე აი სუ ტელევიზორთან ვიყავი რა. სალკესავით აჩვენებდა. ხალხს რა შეხურებთ აი ახალ წელს? შვიდობას უსურვებ, კეთილ დღეობას და სიყვარულს უსურვებ. სიყვარულის გარეშე არ შეიძლება ცხოვრება. მე მარტო ხელავარ, მაგრამ 72 წელს რა ვიცი, შეიძლება გამოსდეს ვინმე. აუცილებლად. ბედნიერ წელს ხისურვებ. მადლობა.